საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. სანამ ტაროს გაშლას დავიწყებდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ტაროს აი ესეთი გაშლები, პირდაპირი ჩართვები და ნებისმიერი აქტივობა, რაც შეიძლება განხორციელდეს ჩემს არხზე. დღეს ტაროს კარტი მინდა გავშალო ასეთ თემაზე. ვინ არის და რა პიროვნებაა თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი ადამიანი? რას ფიქრობს, მისი ფიქრები და როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? მოდით აბა ვნახოთ. რა სამყარო აქვს ამ პიროვნებას? მისი ხასიათი, მისი ბუნება, რა პიროვნება აბა? მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ვინ არის, რა პიროვნება აბა ვნახოთ. აპიროვნება თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი ადამიანი. საინტერესოა, ხო? აბა ვნახოთ რა პიროვნება. ძალიან საინტერესო პიროვნება ჩანს. ფინანსურად ძლიერი ადამიანი. ძალიან კარგი ხასიათის. მდიდარი ხასიათის, მდიდარი სულის ადამიანი. აბა ვნახოთ მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ამ ადამიანმა დიდი ტკივილი გადაიტანა წარსულში და შეიძლება ითქვას მისი ცხოვრება ახლიდან იწყება, ახლიდან, ნოლიდან. აი ამ გამოცდილებებზე და ამ განსაცდელებზე მან დიდი გამოცდილება და მან დიდი სულიერი გაკვეთილი მიიღო სამყაროდან გესმით. აბა ვნახოთ ახლა რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენს მიმართ, როგორ არის განწყობილი. ვნახოთ აბა როგორ არის განწყობილი. ой ამ ადამიანს თქვენ ძალიან მოსწონხართ და ის ვერ ამშხავნებს, იცით, შეიძლება ითქვას, რომ აი სულის ტკივილამდე, სულის ტკივილამდე უყარხართ. მოდით აბა თქვენი გრძნობები მაინტერესებს ახლა ამ პიროვნების მიმართ. როგორი გრძნობები შეიძლება გაგიჩნდეთ ამ პიროვნების მიმართ? საინტერესოა. თქვენ იგრძნობთ ინტუიციურად ამ ადამიანის გრძნობებს თქვენს მიმართ და თქვენ გაუღებთ თქვენს გულს და სულს მას. როგორ განვითარდება აბა თქვენი ურთიერთობა? რა საინტერესოა, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? ცოტა არ იყოს ეს პიროვნება, ძალიან სულიერად, ძალიან გადაღლილი, ძალიან გადაღლილი, აი განადგურებამდე მისული, იმიტომ რომ მას, როგორც გითხარი, დიდი, არ ვიცი, პირველი ურთიერთობა, დიდი სიყვარულის კრახი განიცადა ადრე თუ რა არის. მოკლედ წარსულში დიდი ტკივილიანი წარსული ჰქონდა ამ ადამიანს და სჭირდება მას თქვენი თანადგომა. ცოტა არ იყოს აი ამ ძიმე განსაცდელმა ეს ადამიანი გააუხეშა, მისი ხასიათი გააუხეშა. არის ძალიან დაღლილი და თქვენ თუ მას გაუწევთ მეგობრობას, ის ძალიან ბედნიერი იქნება აი ამ ურთიერთობით. მოდით აბა ვნახოთ ახლა როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. შეგეკითხეთ? მე მგონი არა. თუკი აბა დაოჯახების პერსპექტივა როგორია? დაოჯახების პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა. აჰა, საინტერესოა. არის რაღაცა დაბრკოლება, მაგრამ დაოჯახების პერსპექტივა არის ჩემო კარგებო. მაგრამ რაღაცა დიდი დაბრკოლება, აი იცით რა არის? აი ეს დაბრკოლება თქვენ თუ გადავახეთ თქვენ ორმა, ხო, თქვენი დაოჯახებაც დადგება დღის წესრიგში. მაგრამ რაღაცა პრობლემა არის, რომელიც უნდა გადავახოთ ორივემ. ორივემ. ეს არის ორივე თქვენ ორის გასაკეთებელი ეს საქმე. და ყველაფერი კარგად იქნება. ეს იყო პირველი ვარიანტი. და საუბრობთ ასეთ თემაზე. ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი ადამიანი? ვინ არის, რას წარმოადგენს მისი ბუნება, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, რას ფიქრობს თქვენზე, მისი ინტერესები თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა ვინ არის.
პირველი ვარიანტი გავშალეთ, ახლა მეორე ვარიანტს ვშლით. აბა ვნახოთ, ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი ადამიანი, ვინ არის, რა წარმოადგენს. აბა ვნახოთ, ვინ არის რა პიროვნება, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, მისი სული, თუნდაც მისი კარმა. ვინ არის, აბა ვნახოთ. აქაც გამოჩნდა ძალიან დათრგუნული ადამიანი, რომელიც თავის ემოციებს იკლავს, შიგნიდან ჭამს ეს თავისი ენერგია და ვერ ამჟღავნებს. ძალიან დაღლილი, ძალიან დაძაბული, ძალიან ეს ადამიანი რაღაცა ფსიქოლოგიური დახმარებას საჭიროებს, თორემ შეიძლება რაღაც დაემართოს, შეიძლება გადაიწვას ნერვიულად, ან საგიჟეთში მოხდეს. მას ჭირდება დახმარება, თანადგომა და შველა ამ ადამიანს. მოდით ნახოთ, აბა მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ რას ფიქრობს თქვენზე. ნახოთ, აბა რას ფიქრობს თქვენზე. უნდა თქვენთან ყოფნა. ახდენს თვითკონტროლს, მან ძალიან კარგად უწყის თავისი ეს მდგომარეობა, ფსიქოლოგიური მისი მდგომარეობა ძალიან კარგად იცის და ახდენს ამის კონტროლს, ყველანაირად ჩარჩოებში აქცევს თავის თავს. დიდი მოთბინებით ცდილობს თქვენთან ურთიერთობას და თქვენი გულის მოგებას. მოდით აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ, აბა როგორი შეიძლება იყოს, როგორი იქნება თქვენი გრძნობები. თქვენ ეცით როგორი ურთიერთობა გექნებათ, თქვენ მას გაუგებთ ძალიან კარგად და ცოტა არ იყოს სიბრალულის გრძნობა. გაგიჩნდებათ და სადაც სიბრალულია, იქ ხო იცით უკვე სიყვარულის მარცვალიც არის. აბა ვნახოთ როგორი განვითარება იქნება თქვენს ურთიერთობას, ღმერთო ჩემო, როგორ ბედნიერად გრძნობთ თქვენ თავს ამ პიროვნებასთან. საოცარია, ესე იგი, როგორც ეტყობა თქვენ წამოყვებათ ეს პიროვნება თქვენს ნებაზე. აბა როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, მაინტერესებს. შეიძლება ითქვას თქვენი ურთიერთობა რაღაც ტრანსფორმაციას, რაღაც განვითარების გზა უნდა გაიაროს თქვენმა ურთიერთობამ. და აბა ვნახოთ, ეს ამის ამ კარტს რისი თქმა უნდა გაგრძელება არ აქვს ამ ურთიერთობას. სამწუხაროდ გაგრძელება არ აქვს, სამწუხაროდ, ჩემო კარგო. ხო, აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი ასეთი იყო ბოლომდე. არ მოხდა ამ ურთიერთობის გაგრძელება, არ ხდება. დაროს ესეთი ინფორმაცია აქვს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. გავშალეთ ორი ვარიანტი, ახლა მესამე ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი ადამიანი? რას ფიქრობს თქვენზე? აბა ვნახოთ, მესამე ვარიანტია. ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი ადამიანი? ვინ არის ადამიანი, რომელიც თავგადასავალს ეძებს ცხოვრებაში, რომელიც ეძებს სიყვარულს? რას ფიქრობს თქვენზე? აბა ვნახოთ, რომელიც არის ცხოვრების დინებას მიყვება. რას ფიქრობს თქვენზე? ვნახოთ აბა. ეს არის ნამდვილი მეამბოხეს სული, თავისუფლების მოყვარული, გართობის მოყვარული. გართობის მოყვარული, შეიძლება მეკალთანიც. და თქვენ შეხვდით მას, როგორც და ძალიან კარგად იცის მან თქვენ როგორიც ხართ და ძალიან იზიდავთ თქვენ, აი თქვენი პატიოსნებით, თქვენი ერთგულებით, აი ამ თავისუფლების მოყვარულ ადამიანს. მოდით აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. რამდენად ერთგულია,
რაგრძნობები ჩამოუყალიბდება თქვენს მიმართ. ხო, ეს ადამიანი რა თქმა უნდა წარსულიდან ვერ გამოდის და თავისი ზნეს ვერ შეიცვლის და მისი გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. მისი გრძნობები არ არის კეთილსინდისიერი თქვენს მიმართ. ის არის უფრო რაღაცა მატერიალური ინტერესები ამოძრავებს მას უფრო მეტად. მე არ ვიცი თქვენ რა მატერიალური შესაძლებლობა გაქვთ, მაგრამ ამ პიროვნებას აინტერესებს უფრო მატერიალური მხარე ქალში. და აბა თქვენი გრძნობები ვნახოთ მის მიმართ, გორია თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები ასეთია, თქვენ მოგწონდეს პიროვნება. მოგწონთ და ეცეთ რა არის, არც გენანებად მისთვის თქვა საჩუქარია თუ რა არის პატივისცემა და მატერიალური თანადგომა. გესმით, მატერიალური თანადგომა, ფინანსური თანადგომა. თქვენ მხარს უჭერთ ფინანსურად მას. აბა რამდენად არის ეს პიროვნება? როიტყვენ, აი რამდენად შეიძლება გამოგიყენოთ ეს, რამდენად არის გამომყენებელი? როგორ ვთქვათ, სხვანაირად რა ქვია მას? გამომძალველი კი არა. გამოყენების. რამდენად არის ეს პიროვნება გამოყენების პიროვნება? აბა ნახოთ. რამდენად არის ეს პიროვნება გამოყენების პიროვნება? უფ, როგორი ჭკვიანია, როგორ მშვენივრად გამოსდის დიდი მოთმინებით, მაგრამ იცით რა არის, სასიამოვნო პიროვნება და უშოთ თუ არის გამოყენების თვალსაზრისით თქვენ ცხოვრებაში, ხო? ყოველ შემთხვევაში თქვენს ბედნიერად გრძნობთ თავს მასთან ერთად. ხო გესმით, ბედნიერებას განიჭებთ ეს პიროვნება თქვენ. კარგად გრძნობთ თავს. ხო, აი ესეთი ურთიერთობა, აი ამ მესამე ვარიანტში. ეხლა ვნახოთ აბა მეოთხე ვარიანტი ვნახოთ. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. კიდევ გეუნებით შემოკარგებო, მე არ გირჩევთ, რომ წინასწარ ლატარიის პრინციპით აირჩიოთ პირველი, მეორე, ანუ მესამე და მეოთხე ვარიანტები, ხო გესმით? ჯობს რომ მოусმინოთ ყველა ვარიანტს და რომელი ვარიანტიც უფრო რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან და რომელ ვარიანტთანაც უფრო ახლოს იქნება თქვენი ცხოვრება, ხო? აი ეს ვარიანტი იყოს თქვენი, ის ინფორმაცია. ასე ჯობს, ვიდრე ვთქვათ, რომელიმე აირჩიოთ წინასწარ ვიდეოს დასაწყისშივე და ის თქვენი ამორჩეული ვარიანტი გამოდგეს ძალიან უარყოფითი. ამას არ გირჩევთ, იმიტომ რომ შეიძლება მერე დაპროგრამდეს თქვენი ცხოვრება, გესმით? იმიტომ რომ ტაროს ახასიათებს ასეთი რაღაცა. და პროგრამება ადამიანის ცხოვრების და ამიტომ ეს არ არის კარგი, ხო? ამიტომ ფრთხილად იყავით. ჯობს ასე გავაკეთოთ, რომ მოусმინეთ ყველა ვარიანტს და რომელი ინფორმაციას რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იყოს თქვენი. მე მგონი კარგი წინადადება. ეხლა მეოთხე ვარიანტს ვშლი. ნახოთ, აბა. ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი პიროვნება? ვინ არის, რა პიროვნება, რა უნდა, რას ფიქრობს თქვენზე? აბა ვნახოთ, ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი პიროვნება? აბა ვნახოთ, ვინ არის, რა პიროვნება? თავისუფლების მოყვარული. ოხ, იგივე პიროვნება გამოვიდა, რაც იგივე ტიპის, იგივე აზროვნების. გართობის მოყვარული, თავისუფლების მოყვარული, მიაბოხე სული, შეზღუდვებს რომ ვერ იტანს, აგრეთვე ცხოვრების დინებას რომ მიყვება, რიტყვენ გზადაგზა, რასაც შესთავაზებს ცხოვრება, რომ უარს არ ამბობს ამ ყველაფერზე. აი როიტყვენ დღევანდელი დღით ცხოვრობს რა, დღევანდელი დღით. მოდით აბა ვნახოთ, რა გრძნობა და რა ფიქრები აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, რა ფიქრები აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ, რა გრძნობა აქვს, როგორ არის განწყობილი? აბა ვნახოთ,
როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ. ამ ადამიანს თქვენთან უნდა დაახლოვება. დაახლოება ფიზიკურად, სულიერად, ხო გესმით? ძალიან მოსწონხართ. თქვენთან უნდა ხო, აი ურთიერთობა უნდა რა, მოკლედ, ფიზიკურ დონეზე უნდა თქვენთან ურთიერთობა. და აგრეთვე ცოტა არ იყოს თავის თავში დარწმუნებულია ეს ადამიანი, თავის ძალებში, თავის შესაძლებლობაში, თუ თავის უნარებში და მას აქვს ცოტა არ იყოს მიდრეკილება რისკენით, ბრძანებლობისკენ. ბრძანებლობისკენ და აი აქ უკვე ფრთხილად იყავით. შეიძლება თქვენ მოიქცეთ მისი ზეგავლენის ქვეშ. გესმით? და მისი როიტყვიან მორჩილი გახდეთ. გაიგეთ? აი ამისი საშიშროება ამ ურთიერთობაში. მისი მორჩილების. და თქვენ იქნებით, აი როიტყვიან მოითპენთ აი ამას, იმიტომ რომ შეიძლება აქ დიდი სიყვარულიც ჩანს, როიტყვიან თქვენი მხრიდან დიდი სიყვარულიც. ცოტა არ იყოს დაფეხმძიმებაც კი ჩანს, იცით? და არიჩქაროთ მაინც არიჩქაროთ, ხო? ინფორმაციას რომ მიიღებთ, ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ ხართ გაფრთხილებული, ჩემო კარგო, და რატო უნდა იჩქაროთ, რისთვის ვაკეთებთ ამას, რისთვის ვშლით ტაროს, ხო? გამოიყენეთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ. როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, ვნახოთ აბა. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობა, თქვენ ურთიერთობას გაგრძელება მაინც და მაინც არა აქვს კითხვის ნიშანია, ჩემო კარგო, გესმით? კითხვის ნიშანი აქ ჩანს, რომ იყვნენ აი იმხელა ენერგია ჩანს ჯერ თავიდან ამ ურთიერთობაში, იმხელა მოწონება, ურთიერთმოწონება, რომ ერთმანეთს ფიტავთ თქვენ, გესმით? რაღაც აი ერთმანეთს აგლიჯავთ, აი რას, ენერგიებს, გესმით? ენერგიების მითვისება ხდება უფრო მისი მხრიდან, იმიტომ რომ აი ამ თქვენს წყვილში, ხო, ის უფრო ძლიერია ენერგეტიკულად. და თქვენ ამ ურთიერთობაში რიტყვენ დიდ ენერგიას კარგავთ. ცვლილება გარდაუვალია თქვენს ურთიერთობაში, გარდაუვალი. და თქვენ რჩებით რიტყვიან ილუზიის მიღმა, რომ გეგონათ ეს ურთიერთობა ძალიან ისეთი, როგორიც გინდოდათ, ისეთი არ აღმოჩნდება. ეს იყო მეოთხე ვარიანტი და ვნახოთ იქნებ მეხუთე ვარიანტი იყოს ისეთი, რომ გამეხარდეს, ხო? და თქვენს გაგეხარდეთ, გაგახაროთ, რომ იტყვიან ამ ტაროს ინფორმაციით. მეხუთე ვარიანტი ვნახოთ აბა. როგორი პიროვნება თქვენს ცხოვრებაში ახლად გამოჩენილია ეს პიროვნება? რას ფიქრობს თქვენზე? როგორია მისი ინტერესი, მისი ფსიქოემოციური მხარე? ვინ არის, რა არის, რა პიროვნება, ვნახოთ აბა ტაროს რა ინფორმაცია აქვს. თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი პიროვნება, რა პიროვნება, ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ტაროს. ვნახოთ. ой აქაც გამოჩნდა ძალიან უარყოფითი პიროვნება, რომელიც არის აი მარტო სექსი რო უტრიალებს ტვინში და ურთიერთობა, ხო გესმით? მას არ აქვს კარგი ხასიათი, არის პატივმოყვარე, ბრძანებლობისკენ მიდრეკილება, მისი გონება და ქვეცნობიერი არის საშინლად დაბინძურებული, მისი სული საშინლად დაბინძურებული ასევე. და ვნახოთ იგი რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში, რას ფიქრობს თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში ჯერ ერთი, როგორც აღვნიშნეთ, მისი ქვეცნობიერი და გონება და სული ძალიან დაბინძურებულია. არ არის გამორიცხული, რომ ის იყოს აგრეთვე ალკოჰოლზე ან ნარკოტიკებზე დამოკიდებული. მისი აზროვნებაც ასეთი, როგორია, იცით? ძალიან შიზოფრენიამდე მისული, რაღაცა მომენტებში შეიძლება პათოლოგიური სიმთვრალეც ჰქონდეს. არ არის გამორიცხული. ნახოთ აბა შემდეგ.
არადა რა როგორი რაღაცა აიცით, თითქოს არ არის ცუდი ადამიანი, მაგრამ შეიძლება ითქვას უფრო უნებისყოფოა, უფრო უნებისყოფო პიროვნება ჩანს. და მაინტერესებს მე როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, ნახუთება. არა, ერთი წამით მე მაინტერესებს თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ შეგიყვარდებათ ეს პიროვნება, როგორიც არის, აი ასეთი სამწუხაროდ თქვენ ინტელექტუალურად ბევრად უფრო განვითარებული ხართ, ბევრად ვიდრე ეს პიროვნება და ძალიან ხშირია ასეთი შემთხვევები, როცა ინტელექტუალურად განვითარებულ ქალბატონს თუ მამაკაცს მოსწონებია, ვთქვათ, დაბალ ინტელექტუალური ადამიანი სამწუხაროდ. ხშირად ხდება ხოლმე ასე. რაღაცნაირად აი აინტერესებთ ხოლმე ასეთი პიროვნება მათ. და თქვენც ამ შემთხვევაში ხართ ასეთი. თქვენ ხართ სულიერად განვითარებული ადამიანი და თქვენ მოგეწონებათ ეს პიროვნება სამწუხაროდ. აბა ვნახოთ თქვენს ურთიერთობას რა გაგრძელება ექნება. თქვენს ურთიერთობას ექნება რაღაცა პერიოდი გაგრძელება და აი ამ ეს გაგრძელება დგას იცით რაზე? თქვენს გრძნობებზე ჩემოკარგო და თქვენ რომ წინ გაიხედოთ ხომ, თქვენ დაინახავთ რომ ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა, უპერსპექტივო და რომ თქვენ წარსულში ჩაქტოვებთ ეს ურთიერთობა და არ არის ეს სათქვენო. კომკესმით არ არის ეს სათქვენო და რაც უფრო დროულად მიატოვებთ ამ ურთიერთობას ხო, მით უკეთესი იქნება. აბა ვნახოთ, დაუშვათ თქვენ მიატოვეთ ეს ურთიერთობა რა გელით მერე, რამდენად მისაღებია თქვენთვის ამ ურთიერთობის მიტოვება. აი ნახეთ რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ამ ურთიერთობის მიტოვება. სამყარო დგება თქვენს მხარეს, სამყარო დგება თქვენს მხარეს და მთლიანად მოგიწონებთ თქვენ ამ საქციელს, რომ თქვენ ეს ურთიერთობა დატოვოთ, იმიტომ რომ ეს არ არის სათქვენო, კიდევ გითხარით რა. და ტარომაც აი ეს დაგიმოწმათ, ასე ვთქვათ, დაამოწმა, რომ არ არის ეს ურთიერთობა თქვენი. აი ეს იყო მეხუთე ვარიანტი. შემოკარგებო. ნუ მეხუთე ვარიანტით მაინც ასე თუ ისე კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ თქვენ დააღწევთ თავს ამ ურთიერთობას, თქვენ შეძლებთ ამას. Ну, რაღაცა პერიოდი კი გაქვთ გატაცება ამ პიროვნებით, მაგრამ დაინახავთ, რომ ის არ არის სათქვენო, რომ ეს პიროვნება არის წარსულში ჩარჩენილი და რომ იმას ვერ გამოიყვანთ იმ დაღუპული წარსულიდან, ასე ვთქვათ, მისი ჭაობიდან ვერ ამოიყვანთ და არ სურს ამ პიროვნებას და ამიტომ თქვენ უნდა უშველოთ თქვენს თავს. აი ესეთი რჩევა მოგცათ ტარომ. ეს იყო მეხუთე ვარიანტი. შემოგარგებო, დღეს გავშალეთ ჩვენ ხუთი ვარიანტი ასეთ თემაზე. ვინ არის თქვენ ცხოვრებაში ახლად გამოჩენილი ადამიანი? რას ფიქრობს? რა პიროვნებაა მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა? მისი ინტერესი თქვენს მიმართ? როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა და ასე შემდეგ, ხო? მოწონების შემთხვევაში და ლაიქით მოიწონეთ ვიდეო. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენს მიმართ, ტაროს მიმართ უბრალოდ, რომ თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ტაროდან და თქვენ უკვე გაფრთხილებულები ხართ, რომ ასეთ შემთხვევაში როგორ მოიქცეთ, რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გესურვოთ ყველაფერი კარგი, მშვიდობიანი ცხოვრება, ორმხრივი სიყვარული, წარმატება, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.